kabar çobası. Kabar çobası. Hangi sakali de gari? Neyin hem sadece müdürü şu. Kabim can tabii. Ve prodüseri gakla var neyin. Ah, gel ya sesi yapalım. Hadi neyin? Darba kabim gizli olur. Neyin adlı var. Mogesal mebit, megakla var. Cano, titirashvili, ninin emsadis, producer de Khemtsvaneli. Nini sakmaot zarmatebuli gogona. Nas bevri zarmateba konda, rogorc utskhoetshi, aseve sakartveloshi. Me mogitanetam paralelulat aies prizebi, romelits ninim. Aigo Budapestis festivalze, ez gaxlaut pirveli adgili. Ez kide uke damadasturebeli diplomi am kamartxoebis. Simgera romelitzet ni dresasuleps X faktorshi. Ez simgera aseve shiasula Budapestshi. Da gwinda ro kartvel maqurebel tsarudginot X faktorshi ez simgera. Oh, ra kargia, ra kargia. Me zalyan damainteresa shema simgera. Me zalyan damainteresa, asrom tsarmatebas gisureb. Producers მოვიკითხავ და შენ გაგიშვებ სცენაზე. აბა შენიცი. ოკაში თონდა X ფაქტორი. გამარჯობა. გაგვეცანი. ნინი ნემსაძე მოჯერიშვილი. აჰა, ესე გამოწყობილი რატომ მოხვედი? ეროვნული სიმღერა უნდა ვიმღერო ქართული. რას მღერი ამ ყველაფერს? ესტრადას. კარგი. ვისთან ერთად ხარ მოსული? პროდიუსერთან ერთად ვარ მოსული. აა, ანუ პროდიუსერიც გყავს კიდე, ხო? დი. კარგი, გასაგებია. გისმენთ. აბა, შეიძლება ხანინი? ყურადღებით. შემოიდო X ფაქტორიანი კოკა. Salami Ankara Tsaro